ნაციონალური მოძრაობა ქართულ ოცნებას შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთების დარღვევის მცდელობაში კიდევ ერთხელ ადანაშაულებს. ხატია დეკანოიზის განცხადებით უმრავლესობა მზად არის შეცვალოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის დანიშნვის წესი, რომელიც მიშელის შეთანხმების ნაწილია და 2/3 ხმების არჩევას გულისხმობს. მისი თქმით, მართველი ძალის ინტერესში არაა ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულება, არამედ ძალაუფლების შენარჩუნებაა. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ანდრი ოხანაშვილმა უპასუხა. მისი თქმით, ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესთან დაკავშირებით რაიმე სახის საკანონმდებლო ცვლილება არ განიხილება. გუშინ მიშელის დოკუმენტის კიდევ ერთი რეკომენდაციის დარღვევა გამოაცხადა უმრავლესობამ, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი აპირებენ თავმჯდომარის, ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესის შეცვლას ეს 2/3 ხმებით, რომელიც იყო მიღწევა მიშელის დოკუმენტზე. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ არავითარი კანდიდატის პროცესის სტატუსის რეალური შედეგი არ აინტერესებს. კანონი აღარ მოწონთ? გაანადგურებენ. პრეზიდენტი აღარ მოწონთ? ჩადებენ მიწაში. ევროკავშირი აღარ მოწონთ? საქართველოს ომის გამჩაღებლებს დააბრალებენ. ამერიკა აღარ მოწონთ? ამერიკამ თურმე კონსპირაცია დაგეგმა ივანიშვილის წინააღმდეგ. აი აქამდე არიან დასული. ყველას და ყველაფერს გადაულიან, თუკი ის რაღაცა მათ ვიწრო პოლიტიკურ ამწამიერ ინტერესს ეწინააღმდეგება. ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ამ ეტაპზე რაიმე სახის საკანონმდებლო ცვლილება იმ მიმართულებით, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, არ განიხილება. შესაბამისად, არსებობს წესი, როდესაც პრეზიდენტი წარუდგენს ცესკოს წევრობის კანდიდატებს და ასევე თავმჯდომარეობის კანდიდატს და შემდგომ ამის შესახებ საქართველოს პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას. ეს წესი ძალაში რჩება. ყოველ შემთხვევაში ეს ჩვენი გუნდის ფარგლებში მსჯელობისაგან დღეს არ არის.